უკრაინის წევრობის საკითხთან ერთად არანაკლებ საინტერესოა რაც ჩაიწერება ნატო-ს სამიტის დასკვნით დეკლარაციაში საქართველოს შესახებ. სამიტს, რომელიც ლიეტუვის დედაქალაქში პირველად იმართება, ალიანსის წევრი ქვეყნების ლიდერები და პარტნიორები ესწრებიან. როგორც ნატო-ში საქართველოს წარმომადგენელი ვიქტორ დოლიძე ამბობს, საქართველოს საბოლოო მიზანი ალიანსის წევრობა და ქვეყნის ამისტრაფება სამიტზე კიდევ ერთხელ კაფიოდ გაახმოვანებენ. Thank you very much. I have a question both. Ამგვარ ღონისძიებებში საგარეო საქმეთა მინისტრს, როგორც ბოსნია-ჰერცეგოვინის, მოლდოვის, მათ შორის აწ უკვე მოპატიჟებული შვედეთის საგარეო საქმეთა მინისტრს ექნება შესაძლებლობა რომ წარსდგენ თავიანთი კოლეგების წინაშე. ჩვენი ძირითადი აქცენტები, როგორც ყოველთვის გამახვილებულია ჩვენი ქვეყნის სუვერენიტეტზე, ტერიტორიულ მთლიანობაზე, რუსეთთან დაკავშირებულ იმ პრობლემებზე, რომელიც ჩვენი ქვეყნის მილიტარიზაციას, ჩვენი ქვეყნის ოკუპაციას და დეოკუპაციის მნიშვნელობას შეეხება და რაც ყველაზე მთავარია, ჩვენ სრულფასოვან წევრობას. ჩვენ ყოველთვის ჩვენ ნატო კოლეგებს ვახსენებთ იმის თაობაზე, რომ ჩვენ საბოლოო მიზანს წარმოადგენს ნატო-ში სრულფასოვანი წევრობა.